აჭარისა და გურიის მუნიციპალიტეტებში დასაქმებული ექიმები კვალიფიკაციას ლიტვაში აიმაღლებენ. მედიკოსები უცხოელი კოლეგების გამოცდილებას ინფარქტისა და ინსულტის შემდგომი რეაბილიტაციის საკითხებზე გაიზიარებენ. განცხადება ამის შესახებ სოციალური მომსახურების სააგენტოს აჭარის ფილიალის უფროსმა გააკეთა. თემურ ქარცივაძის ინფორმაციით 12 კაციანი ჯგუფი წელიწადში ორჯერ ლიტვაში ორტვირიან ტრენინგს გაივლის. დაგეგმილია ლიტველი ექიმების საქართველოში ჩამოსვლაც. პროგრამაში ჩასართავად მედიკოსებს აჭარა გურიიდან სოციალური მომსახურების სააგენტო შეარჩევს. ხელშეკრულება უკვე ფორმებულია ლიტვის საგარეო საქმეთა სამინისტროს საერთაშორისო ორგანიზაცია ახალი იდეას და სოციალური მომსახურების სააგენტოს აჭარის ფილიალს შორის. პროგრამა ევროკავშირის მხარდაჭერითა და დაფინანსებით ხორციელდება და ორ წელს გაგრძელდება. ზოგადად ნებისმიერი ექიმისთვის უწყვეტი სამედიცინო განათლება ძალიან მნიშვნელოვანია და აქ არჩეული იქნა სოფლის და პირველად ჯანდაცვის ექიმებისათვის მოცემული პროგრამა და კერძოდ ის, რომ ჩვენ საქართველოში და მათ შორის აჭარაში ყველა წარმატებული ოპერაციის, მათ შორის გულზე და ყველა წარმატებული ნევროლოგიური დაავადების მკურნალობის შემდგომ ძალიან მოიკოჭლებს პოსტოპერაციული სამედიცინო მოვლა. ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი და მოლოდინია ამ ტრენინგების შემდეგ, რომ გაუმჯობესდეს ეზე იქნას აყვანილი ამ ასეთ დაავადების შემდგომი მკურნალობის გაგრძელება.